ზესტაფონობის აღსანიშნავად მიძღვნილ ზეიმზე, რომელიც აღმაშენებლის ქუჩაზე მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, ზესტაფონის საპატიო მოქალაქეები დაასახელეს. Საპატიო წოდება მიენიჭათ მანანა კახიძეს, მეორე საჯარო სკოლის პედაგოგს, ინჟინერ მშენებელს რუბენ ჩინჩალაძეს, გიორგი კობახიძეს, ექიმ ოტორინო ლარინგოლოგს, ექიმ მიანგინეკოლოგს კოტე ბოჭორიშვილს, მეხანძრე მაშველს ივანე კალანდაძეს, ენერგეტიკს ალექსანდრე გურგენიძეს, იურისტს ჰუსეინ მიქაბერიძეს, ექთანს ლამარა წაქაძეს. დიდი პასუხისგებლობა არის ზესტაფონის საპატიო მოქალაქეობა და შევეცდები, რომ ღირსეულად ვატარო ეს საპატიო სტატუსი. დღეს ამაღელვებელი დღეა, ძალიან ამაყი ვარ, რომ საპატიო ზესტაფონელის წოდება მივიღე, მაგრამ ეს არ არის მარტო ჩემი დამსახურება. ეს არის ჩემი ოჯახის დამსახურება, პაპუნა კახიძისა და ანიკო არაბიძის დამსახურება, რადგან მათ ზესტაფონელ თეატრალებთან ერთად ძალიან ძიმე შრომის ფასად ააღორძინეს თეატრი. და ისინი იყვნენ წარმომადგენლები იმ დიდი თეატრალური ოჯახისა, რომელმაც ზესტაფონში დაარსა თეატრი. ყველა თაობა აქტიურად იყო ჩაბმული და არის ჩაბმული ქალაქის საზოგადოებრივ ცხოვრებაში და იმედია, მომავალი თაობაც არ უღალატებს ამ ტრადიციას. ზოგჯერ იტყვიან, რომ ზესტაფონლობა ღირსებაა. ზოგჯერ მეტყვიან, უძღვები, რომ თქვენთან შავიც და ჰაერიც წყალია, რომ მე ვპასუხობ სამაგეროდ, სინდისი და ნამუსი გვაქვს, თოვლივი თეთრი სპეტაკი და თაკარათქო. დღეს ამირჩიეს საპატიო მოქალაქედ, ძალიან დიდი პასუხისგებლობა. საპატიო მოქალაქეობა იმას ნიშნავს, რომ კაცი, ყველანი ცოდვის შვილები ვართ, კაცი რო გასულელდე და რაღაც შეცდომა დაუშვა შენი განვილი გზით, იმდენი რვა წელი უნდა კონდეს, რომ ის შეცდომა გეპატიოს. ეს არის საპატიო მოქალაქე, ამიტომ ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა. გახარებული ვარ. ზესტაფონის საპატიო მოქალაქის წოდება ასევე მიენიჭათ მეათე მოწვევის პარლამენტის წევრებს, ნიკოლო სამხარაძეს და მაკა ბოჭორიშვილს. ამ სტატუსის მატარებელი იქნება ასევე საქართველოს ეროვნული ნაკრების მეკარე გიორგი მამარდაშვილი. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს ზესტაფონელებს ამ დაფასებისთვის. ჩემთვის ნამდვილად საამაყოა, რომ იმ კუთხემ, საიდანაც მე ვარ წარმოშობით და საიდანაც ჩემი გვარი არის წარმოშობით, დამაფასა. მინდა ყველა ზესტაფონელს მიულოცოს ზესტაფონობა, მინდა რუსულო წინსვლა წარმატებები და მინდა ჩვენ ქვეყანასაც უსულო წინსვლა და წარმატებები. ძალიან საამაყოა ჩემთვის ეს და ძალიან საპატივსაცემოა. ზესტაფონი, როგორ ხართ? დაფასება ეს ჯილდო და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ზესტაფონი და არა მარტო ზესტაფონი, არამედ საქართველო ვასახელოს საერთაშორისო ასპარეზზე. ძალიან დიდი პატივია ასეთი წოდების მიღება ქალაქისგან, რომელიც ჩემთვის ასოცირდება სიყვარულთან და სითბოსთან და ბავშვობის ძალიან ლამაზ დღეებთან და წლებთან. და ვულოცავ ყველა ზესტაფონელს ძალიან დიდი მადლობა ამ წოდებისთვის და ვფიქრობ, რომ დღეს სცენაზე იდგა ძალიან ბევრი ახალგაზრდა 100%-იანი გრანტებით და ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამ ქალაქის განსაკუთრებულობას, რომელსაც შეუძლია განსაკუთრებულად კარგი ახალი თაობა აჩქოს ჩვენ ქვეყანას და ძალიან მიხარია ეს. ამავე ღონისძიების ფარგლებში დაჯილდოვდნენ სპორტსმენები სპორტის სხვადასხვა სახეობებში მიღწეული განსაკუთრებული წარმატებებისთვის. 6 ოქტომბრის კულტურული, შემეცნებითი, მხატვრული, მუსიკალური და საბავშვო გასართობი აქტივობები გალა-კონცერტით გაგრძელდა, რომელშიც მონაწილეობას ქართული ესტრადის ცნობილი ვარსკვლავები იღებდნენ. ღონისძიებები ფოიერვერკით დასრულდა. ქალაქის მთავარი სახალხო დღესასწაულის ფარგლებში გაიმართა მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლების იმ კურსდამთავრებულთა ფულადი პრიზებით დაჯილდოების ცერემონია, რომლებმაც განსაკუთრებით გამოიჩინეს თავი ერთიან ეროვნულ გამოცდებზე და შედეგად სწავლის 100%-იანი გრანტი დაფინანსების უფლება მოიპოვეს.
ძალიან მადლიერი ვარ ქალაქის მერის, რომ ჩვენი შრომა 10%-იანი გრანტის ბავშვების შრომა დააფასა ასეთი კარგი ჟესტით და იმედი მაქვს, რომ აი შემდეგ წლებშიც გაგრძელდება ჩვენი ბავშვების შრომის დაფასება. მადლიერი ვარ პირველ რიგში და მადლობელი ვარ სასტაფონის მუნიციპალიტეტისთვის იმის გამო, რომ აფასებს ბავშვების მონდომებას და მოტივაციას აძლევს მომავალთაობას, რომ არ დაალუდონ სწავლის ტემპი, ასე ვთქვათ, და ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ სასრულ მომავალს მიაღწიონ. ერთი წლის წინ 7 ოქტომბერს ისრაელში შეიარაღებული პირები შეიჭრნენ და დაახლოებით 1200 ადამიანი, ძირითადად მშვიდობიანი მოსახლეობა დახოცეს. 250-ზე მეტი კი მძევლად დაიყვანეს და ღაზაში გადაიყვანეს. ამ თავდასხმას ისრაელმა ღაზას სექტორში სამხედრო ოპერაციის დაწყებით უპასუხა, რომლის მიზანიც მათი განმარტებით ჰამასის რეჟიმის დამხობა, მისი სამხედრო შესაძლებლობების მოშლა და მძევლების გათავისუფლებაა. დღითიდღე კონფლიქტი ღრმავდება და მასში მეზობელი სახელმწიფოებიც ერთვებიან. ისტორიკოს შალვა თავაძის თქმით, კონფლიქტს აღმოსავლეთში უფრო ღრმა ფესვები აქვს და დრო ამ მსოფლიო მისი მოგვარების საკითხში რეალურად ჩაერთოს, ისე რომ ორივე სახელმწიფოს ინტერესები იქნას გათვალისწინებული. ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი, რომლის შესახებაც ჩვენ საუბრობთ ახლა, ახალი არ არის. ეს კონფლიქტი დაიწყო ჯერ კიდევ ციომის დასაწყისში, როდესაც 1948 წელს სიონიზმი წარმატებით განხორციელდა და ისრაელის სახელმწიფო აღიარა, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო გაერო. და იმითავითვე დაიწყო კონფლიქტი ისრაელსა და არაბულ სამყაროს შორის. არაბულმა სამყარომ გამოაცხადა ეგრეთ წოდებული ჯიჰადი და რამდენიმე მნიშვნელოვან კონფლიქტში გადაიზარდა. რომ ავიღოთ სუეცის კრიზისი, ავიღოთ ექვსდღიანი ომი, იონ კიპურის ომი, მერე კემდევიდის შეთანხმები და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის თქვათ ერთი წლის წინა დაწყებული კონფლიქტი, უბრალოდ ეხლა კიდევ ერთხელ გამწვავდა და უნდა ითქვას, რომ ვერცეთ ეტაპზე მსოფლიო თანამეგობრობა გაეროს აღდ იქნება ეს წარმოდგენილი თუ ასე შემდეგ, ვერ აღმოჩნდა სათანადო სიმაღლეზე, რომ ეს კონფლიქტი მშვიდობიანად გადაეწყვიტა. და ამის ძირითადი მიზეზი არა მარტო ამ ორი ხალხის შეუთანხმებლობა, თუ შეიძლება იქ თქვა თანაცხოვრებაზე უარის თქმა, არამედ მსოფლიოს მოწინავე სახელმწიფოების პირადი ინტერესების დგას და ყველა შეხვედრების, ყველა ომის დროს, ყველა ზავის დროს მათი პირადი ინტერესები უფრო ჩანს ჩაერიონ ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტში, ვიდრე გადაწყვიტონ საერთოდ საბოლოოდ ეს კონფლიქტი. არ შეიძლება აქ, მე ადრევს ვთქვი და ეხლაც მინდა გავიმეორო, რომ არ შეიძლება აქ მსოფლიო თანამეგობრობა ეს უშიშროების საბჭო იქნება თუ დასავლეთური სამყარო, დასავლეთის სამყარო იქნება, ცალმხრივად დაიჭიროს რომელიმე მხარე. ამ შემთხვევაში აშკარაა, რომ ისინი ისრაელს უჭერენ მხოლოდ მხარს. ჩვენს რა თქმა უნდა ისრაელს უჭერთ მხარს ამ ბრძოლაში, მაგრამ ასევე უნდა იქნეს გათვალისწინებული არაბული სამყაროს ინტერესები და ბოლოს და ბოლოს კითხვა უნდა დავსვათ, კი მაგრამ კი მესმის მე ებრაელი ხალხის და მაგრამ რა დააშავა იმ პალესტინელმა ებრაელებმა, რომელიც მე-7 საუკუნიდან არიან ამ ტერიტორიაზე. და ამაში თანთანობით ეხა რომ მთელი ისლამური სამყარო ერთვება დღეს და შესაბამისად ჯოხის გადატეხვა მარტო ისლამურ სამყაროს მე არ მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში სწორად, იმიტომ რომ უფრო შორს გამიზნულ სოფლიო კონფლიქტამდე მიდის საქმე და მითუმეტეს თუ ეხლა ირანი უკვე პრაქტიკულად ჩაერთო ამ კონფლიქტში, მე ვფიქრობ რომ უშიშროების საბჭო არა მარტო უნდა შეიკრიბოს რომ იქ ინფორმაცია მოისმინო, არამედ რეალურად უნდა აღიარო როგორც პალესტინელი ებრაელის არაბების პოლიტიკური სტატუსი, ისე ისრაელსაც მოუწოდონ იმავდროულად რომ შეწყვიტოს ეს ომი, რაც არ უნდა თავი იმართლოს ისრაელმა. კიდევ ერთხელ მე შინაგანად ისრაელის მხარეზე ვარ, მაგრამ არ შემიძლია ასევე არ თქვა რომ რაღაც მიზეზების გამო მან ეს ომი გააგრძელოს, გრევისმეც არაფერს არ მოუტანს, დაპირისპირება დარჩება და შესაბამისად მსოფლიოში ეს ომის კერა, დღეს ახლა გვეყოფა ხო, ისედაც ევროპაში დიდი ომის კერა გვა, კიდევ ეს მსოფლიო ომამდე არ მიიყვანოს ამას. როგორც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია,
26 ოქტომბრის არჩევნებისთვის ცენტრალური საარჩევნო კომისია კვლავ ატარებს საარჩევნო ტექნოლოგიების შესაბამისობის აუდიტს. აუდიტირების პროცესს მოკვლევის შედეგად გამოვლენილი საარჩევნო ტექნოლოგიების ტესტირების ლაბორატორია ProVNV ჩაატარებს, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს მრავალწლიანი გამოცდილება და იმ ორი კომპანიიდან ერთ-ერთია, რომელსაც გააჩნია ამერიკაში შესაბამისი ინსტიტუციების სათანადო აკრედიტაცია. საარჩევნო ადმინისტრაციას მნიშვნელოვნად მიაჩნია შესაბამისობის აუდიტის კიდევ ერთხელ განხორციელებით გაითვალისწინოს საერთაშორისო კარგი პრაქტიკა და საზოგადოებას მიაწოდოს ამომწურავი ინფორმაცია ელექტრონული საშუალებების მუშაობის პრინციპებზე, უსაფრთხოებაზე და დაცულობის უმაღლეს სტანდარტებზე. ამავდროულად, ამ პროცესის განხორციელებით საარჩევნო ადმინისტრაციას სურს კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მის საქმიანობაში გამჭვირვალობის და ანგარიშ ვალდებულობის უმაღლესი სტანდარტი. შესაბამისად, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, გსურს წარმოგიდგინოთ დეტალური ინფორმაცია შესაბამისი ეტაპების და აუდიტს დაქვემდებარებული საკითხების შესახებ. აუდიტი განხორციელდება სამ ფაზად. პირველ ეტაპზე კომპანია შეისწავლის ელექტრონული ტექნოლოგიების საწყის კოდში განხორციელებული ცვლილებებს შუალედური არჩევნებიდან დღემდე და დაადგენს მათ შესაბამისობას ქართულ კანონმდებლობასთან. ასევე მიმოიხილავს რეკომენდაციების გათვალისწინებით ასახულ ცვლილებებს საწყის კოდში წინა პერიოდში განხორციელებული აუდიტის შემდგომ. სრულიად შესწავლილი იქნება ხის მთელი ელექტრონული აპარატის ფუნქციები. კერძოდ, ზუსტად ასახავს თუ არა ხის მთელი აპარატი ამომრჩევლის მიერ დაფიქსირებულ არჩევანს და ტექნოლოგიურად, პრაქტიკურად და თეორიულად შეუძლებელია თუ არა შეიცვალოს ამომრჩევლის მიერ გაკეთებული არჩევანი. ასახავს თუ არა აპარატის მიერ დაბეჭდილი ყველა ქვითარი რეალურ ინფორმაციას, შესაძლებელია თუ არა ამომრჩევლის მიერ მიცემული ხმის რაიმე სახით იდენტიფიცირება, დაკავშირებულია თუ არა აპარატი რაიმე სახით ინტერნეტთან და ასევე ვერიფიკაციის აპარატთან, ამასთანავე დაცულია თუ არა აპარატი რაიმე ზემოქმედებისგან უცხო სახის მოწყობილობით. კომპანია კიდევ ერთხელ მოიკვლევს, ჩართულია თუ არა ვერიფიკაციის აპარატები ინტერნეტში, ასახავს თუ არა ყველა აპარატის მიერ დაბეჭდილი ამომრჩეველთა სია ან ამომრჩევლის მიერ არჩევნებში მონაწილეობის დამადასტურებელი ქვითარი რეალურ ინფორმაციას, ისევ შეუძლებელია თუ არა ორმაგი ვერიფიკაცია და არიან თუ არა აპარატების სინქრონიზებული ლოკალური ქსელით. კომპანია ასევე შეისწავლის, შესაძლებელია თუ არა ერთი პირის დუბლირება სხვადასხვა საარჩევნო უბანზე. დამატებითი შესწავლის საგანი იქნება ვერიფიკაციის აპარატებში სიების ჩაწერის კომპონენტი. მოიცავს თუ არა მომწოდებელ კომპანიასთან კონტრაქტი სიების ჩაწერის ტექნოლოგიურ საკითხებს, როგორ იქნება შესაბამის უბანზე რეგისტრირებულ ამომრჩეველთა ერთიანი სია გააქტიურებული ვერიფიკაციის აპარატებში კენჭისყრის დღეს და არის თუ არა კენჭისყრის გახსნისას დაბეჭდილი ამომრჩეველთა სია, მხოლოდ ის მონაცემები, რომელსაც ელექტრონული მოწყობილობა ამუშავებს დღის განმავლობაში. ასევე კენჭისყრის დაწყებიდან გახსნიდან და ამასთანავე კენჭისყრის მიმდინარეობისას შესაძლებელია თუ არა უკვე ჩაწერილ სიებში რაიმე სახის ცვლილების განხორციელება. სპეციალური პლანშეტის შემთხვევაში კიდევ ერთხელ შესწავლილი იქნება, არის თუ არა ცესკოს სერვერებთან კავშირი უსაფრთხო და შეუძლებელია თუ არა შედეგების გადაგზავნა სხვაგან გარდა ცესკოს სერვერებისა. თუ შედეგები არ არის გენერირებული ხმის მთელი ელექტრონული აპარატიდან, შეუძლებელია თუ არა პლანშეტიდან შედეგების გადაგზავნა. ასევე აუდიტმა უნდა დაადასტუროს, რომ შედეგების გადაგზავნის პროგრამას არ შეუძლია შეცვალოს შედეგები. მეორე ეტაპზე ProVNV-ს წარმომადგენლები უშუალოდ დააკვირდებიან ელექტრონული მოწყობილობების საარჩევნოდ მომზადების პროცესს ცესკოს ახლა დაშენებულ სასაწყობო სივრცეში, რათა მოხდეს დადასტურება, რომ აპარატებში ასახული საარჩევნო ინფორმაცია შეესაბამება საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობას, ცესკოს მიერ დადგენილ ნორმებს და საერთაშორისო სტანდარტებს. მნიშვნელოვანია, რომ ცესკოს ინიციატივით ამ პროცესის დაკვირვება შესაძლებელი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის პირდაპირ ეთერში ცესკოს YouTube არხზე. მესამე და დასკვნით ეტაპზე ProVNV-ს წარმომადგენლები აპარატურის მუშაობას დააკვირდებიან უშუალოდ კენჭისყრის დღეს, სადაც დაადგენენ, რამდენად შესაბამისობაში იქნება ელექტრონული მოწყობილობების ფუნქციონირება საწყის კოდთან, საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობასთან, ცესკოს მიერ დადგენილ ნორმებთან და საერთაშორისო სტანდარტებთან. მიუხედავად იმისა, რომ პროცესი სრულიად აუდიტირებადია,
მნიშვნელოვანია, რომ სიების მონიტორინგი მიმდინარეობს მთელი წლის განმავლობაში პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ამავდროულად, კენჭისყრის დღეს ყოველ უბანზე ამოიბეჭდება ამ მომრჩეველთა ის სია, რომელიც განკუთვნილი ამ უბნისთვის და გამოიკვრება საჯაროდ გადამოწმების მიზნით ეგრეთ წოდებულ კედლის სიებთან ერთად. ამასთანავე, პროცესში არსებობს გაღალდის კვალი, როგორც ამ მომრჩევლის რეგისტრაციის, ისე ხმის დათვლის და შედეგების გადაგზავნის პროცესში და ყველა ტექნოლოგიური უბანი გადაითვლება ხელით, რაც გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით უმნიშვნელოვანესი კომპონენტია.